ხუჩა გამარჯობა, როგორ ახა გაგულვა? მისმინე ხუჩა რა მინდა, ეხლა რო გთხოვ რა. ჩემი ახლობელი არის. შენთან მოვა რა სახში პატარა რაღაც რო შეამოწმო როგორ ანაირად. კარგი. კარგი. დაი. აი ხუჩა კარგი. აი მადლობა. ხო არ გამოგივლის ჩემი სახელით გთხო? მიიღე მამატიე და მერეც მამატიე მაინც. გამარჯობათ, კომედი არქიდან ვარ, ჩვენ გადაცემა მახეზე. მე ვარ. მოსწავლე ცალი, ჩვენ დაბრუნდით. ოდ გუა აბა დავის თავა ჩვენ ლენდა ჩვენ დავალაგეთ კამერა ცოტა კოლაფი რაღაცა და ალბათ მაგა იცი იცი გამარჯობა გამარჯობა ხუჩა გაგა გაგა გაგლო გაგლო და მირეკა გაგლო და მისნაინებს ეძებს დიბოდიკი ჩაწერა თუნდა მე ასე დროს ამბარე ხოლმე მოსწავლებს იცი რომ ის არია კი მე დაამთხოვე გაგლოს რო იქნებ როგორმე ხუ ასია ირმელი რჩევა რაც მინდა მოგცე არის სწავლო ძალიან კარგად დაკვრა გიტარაზე თუ შეფსავით იქნებ პუტანკასავით გარცო არა კარგად არა ერთი ვისწავლო ერთი რაღაცა რომ ვიმღერო გიტარით და გადავრჩე და ეს ჩემ შეყვარებულს მინდა რომ ვუმღერო ნუ აი დამშორდა და არ მირიგდება და მინდა რომ რაღაცა კარგად ვისწავლო რაღაცა რომ დავუკრა ერთი აი სიმღერა და ვუმღერო კარგად შედის გიტარაზე დაკვრაგებაზე თუ რამის ერთი სიმღერა არა ერთი სიმღერა მინდა რომ ვისწავლო რა ვიცი როგორც როგორმე იქნებ მოახერხო ერთი უნდა და სიმღერა ხო იცი ეგრეთ თავდება ხანდახა რა ვიცი ახარანაირად დამთავრდება არ ვიცი ცხელი ბორში თავდება ჩემი რამოსტელები არა ერთი ისე უბრალოდ მაინც რომ უმღერო რაღაცა თან სიმღერაც უნდა მასწავლოთ იმიტომ რომ ამაგასთან სიმღერა სიმღერაც უნდა გიმღერია ოდესმე რა ბახში ვღეროდი საბავშვო ბახში და ბახში რა ვღეროდი? რაღაცა ვღეროდი ხოლმე რა. აუ რაღაცა უნდა მიშველოთ, უნდა რაღაცა მისწავლოთ, ორი არ გამოვა, ასე სულ დამშოვე. აბა ეგეთი რამე გავიმოდოთ, ხო მე შეგიმოწმებრი, ტაშის დაყრა ხო იცი? კი რა. აბა როგორი რიტმის გზობა გაქვს ეხლა შევამოწმო, უნდა ხო? აი ნორე ბა ეს არის გიტარა. ხოცნო გიტარას ა სორი სორი გიჭირავს ესე იგი საცი არ ახლა საცი არ ახლა რომელი ხელით წერ მარჯვენათი და მე მანდა რა მეათე კლასამდე რომელი ხელით მეშველოდი წერდი მარჯვენათი მარჯვენათი ხო მე მარჯვენელა მე მარჯვენელა აი გიტარას სწორად გიჭირავს გოგიში აი მოდი ხა ჯერ თითების სახელები ვისწავლოთ ხო, ვიტო პატარა ისახარა, დამწები ხარ. აა. კარგი. ბაღში ბაღი იმდეჯერ ახსენდა ბაღში სიმღერა. თითების სახელები ხომ იცი? კი. იცი. აბა ცხრილში რომელთიც ვიყოთ, თვით. აა. საჭიროა. ეს არის საჭიროებელი თითი, ანუ პირველი თითი. კარგი. უზრდელი თითი რომელია, მოჩვენე? სწორია, უზრდელი თითი არის ეს, ანუ მეორე თითი. აი. აბა დიდი ბიძიები ბეჭეს რომელზე იკეთებენ? არა თითზე. აი, აბა უნდა რომ გამოხოლდა ხულს გამოიჩიჩკილოვილი. ამ 1 2 3 4. ცერათითი არ მონაწილეობს დაკვრაში. მაგრამ ცერათითი ყოველთვის ეხმარება აი ამ პირველ, მეორე, მესამე, მეოთხე თითებს ეხმარება რომ მიაწვეს, მაგრამ მიაწვეს. აი, ახლა გავაკეთოთ ახლა ერთი აკორდი ავიღოთ. შენ ახლა დღეს გინდა ერთი სიმღერა დააბუღავო, მე არა გიხსნი ბევრ რაღაცებს, კონკრეტულად ერთი სიმღერის აკორდებს გაჩვენო, კაი? მოდება, საჩვენებელი თითი, ანუ სხვირში რომ იყო ეს თითი, ალბათ ერთი თითი, სიმღერაში მეორე დანაყოფში. ლადიქრია ამას, შენ შეიძლება ვერ დაიმახსოვრო შენ, მაგრამ თუ ვინა დაარქვი ჯემალი, ან ანზოთ ლად, მეორე ლად, მეორე ანზოთ. უზრდელი თითი,
დავადოთ მეექვსე სიმს მესამე ლაჩი, ანუ ამჟამადში, ხო? და არა თითი დავადოთ პირველ სიმს მესამე ლაჩი. აუ. ხო, მეც გამოგივა, გამოგივა ნიშნია, მოიცა და აი ეს თითი ასე. არა თითი ასე. ეხლა ცოტა ისეთი უცნაური სიტყვა ვარ, უნდა ჩამოვკრათ. რა როშენეჩი აი დაიწეს თქვენ და მე იქნებ და აკვეთ ესპანურები უყარს და ესპანურები უყარს შეიძლება ესპანური გინდა დაუკრა ხო უცხო ხო რაღაცა ნეკუსთა კონტარგიტა რან რაღაცა ეგა მე მე ვიფიქრე კარგად ვიცი მე მოვიფიქრე კარგად ხო გეცეკვა შეფანჯავას და შენ შეყოლოს პალერას. ხო, მაგ მე ვფიქრე ზუსტად, თქვენ რო დაუკრათ და მე ვიცი. არა, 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 არა. შენ მე დაუკრა, მე დაუკრა. შენ მარტო რო გეცეკვას პალერას. და შენ შეყოლოს იმ მოდი. არა, არა, თქვენ რო უკრავთ, აი ეს ძალიან მაგარი იქნება და უეჭველი შემირიგდება. აუ, ეს რატო ვერ მე ვფიქრე, აქამდე აუ მაგარი იქნება, თუ წამოხვალ. ლაკები? მე ვფიქრე. მე ვფიქრე? საიდა ხარ შენ? დასაპოინტა. რატო მალავასე ამ ჩემს ლამაზი იმერო 80 კილოს. აა თბილისის ფრონცხობაში. რა ვიცი რა. წამომყვები? არა, არა, წამომყვები და აუნდა. აი იქნება თუ წამოხვალ, თქვენ დაუკრავთ. საწამო. შეყვანეს საღამოს წავიდეთ, მე ვიცეკვებ თქვენ დაუკრავთ. ბიჭო. ერეკლებას არ წერია მისი ხვალი იმდენი ხელში მე როეს გიტარა თელი დღე და თელი დღე ვიჭი ახლა კიდე გამოგდი ამ გიტარით და ვიდეო გამოიწვი დაიწერა იცი აი რა ქეხვეწებით აი მოიცა ერთი წამი კიდე რაღაცას გასწავლი არა არა ეს იქნება უფრო მაგარი მე ახლა დავრეკავ ერთი წამით ეხავე მოვალ ამოიტანე ეგ ორ წამში მანქანაში მიდევს უკან ბაგაჟნიკში და წამაი ამოიტანე ერთი კაი რაღაც აი, მიდი. აუ დამოვიდა. რაღაც ის მაქვს. მინდა რომ გაჩუქოთ. არა, არ მიდახენ და მიოქები ახლა რაღაცა გინდა გაჩუქო რომ მე წამოქვედა ის ვიღერო და არა, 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 ეგ არა, არა, ეგ არა. აი, ეს თან ახლა მოვა. მოიწე შენ სამბილი ხარცო ვიდეო ჩემს სახლში. აი, ეს კარტოფილი. ეს კომბოსტო. ეს ჩემი ვაკაცია. დღეს ჩემებს დაურეკე რომ მომდიოდი, რომ თანხა ვეღარ გადი. გამომიგზავნეს და რაღაცა ვიფიქრე, ახლა შეცარიელი ხوار მომიდოდი თქვენთან სტუმრად და საჩუქრად თუ გამოგაჩებას, მინდა რომ ჩემგან საჩუქრად გქონდეთ. ამასაც შეყარებული ხავს? არა, არა, ეს ჩემი ახალია და მე კარგად ვერ დამყავს მანქანა კუჭებს და მოდი ხოლმე ეს ზესტაში. ანუ აღარ დავიკი დაგველოდე ჩვენ ჩავიცმევთ და წავიდეთ პირდა რა ჩავიცმევთ და რა წავიდეთ არა არა აუ ორ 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 გეხვეწები. მეტი იყო, ელექსი სულელია რა. მე ხوار ხო შეგული გადაგიხადები რა მიხარია და მიყავს უცა მიხდია მაგაზარდუბია. გარე ფული ფულსაც გადაგიხდი. დღეს თუ წამომყვებით ფულსაც გადაგიხდით. თქვენ ქორწილებში ხო? არა, არა, არა. დაბადების დღეზე ხო დადი. ქორწილებში დავდიო, პანაშვიდებზეც დავდიო და ჩემი საფთაძეზე. გეხვეწები რა იქნება. მე რე ქორწილში თამადაც იქნები კიდევაც დოუკავ. ხო, მაგაში საჭირო იქნება ეხლა დღეს ვერ გამომიგზავნე ჩემებმა თუ არა არა ფულს მოგცემ რამდენსაც მეტყვით იმდენს გადაგიხდი გეხვეწები რა იქნება წამომყევი დღეს არა არა მე გაგლოსავ ფოდი შალო არ მომყვება და თავს მე ვიკლავ ერთ ვარ წამომყვება დღეს გასი და წამომყვები მე ვერ წამოვკოდი არ. ფანჯარა სადაა? თავს მე ვიკლავ, თუ არ წამოვკო. მარი, მე ვიკლავ. მის. წამოვყევი რა იქნება. შემოგვიდეთ, აი წამოვკოდი, აი ცოტა წამოვკოდი, და დაგიერთე. მარი!
ხელი ოჯახი ამ მეტრესა. ეი, ბილა. ეს კიდე ნერვისა. რახანოი დვორი გამიხარ. ანუ კარტოფილი რა ჩემ ფეხელამდე. კიდე კარტოფილი მომიდა. კარტოფილისა რა გითხე, მაგრამ სტაფილოს მერი მაინდა გემო გიტანე საერთოდ რა. ხელო რა წერია ზე? თქვენ მომას წვდებთ ამ ეზოში, ამ სახლში, ამ ოჯახში, მაგრამ ყველეთ ჩემო მივარდებით. არა, არა. ნახეცერასაც ხო? ნელის წიწილები. მეგავები მახე. მეგავები მახეში. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.